Ես ուշադրություն եմ դիտել ერთხელ მოგესალმებით სულ ყველას მე შეგახსენებთ ჩვენ უყურებ დილის გადაცემა განთიადა და წარმოგვიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღოლი დეკანოზი ბიძინა გუნია დილო მშვიდობის მამულ დაგლუც მადლობას მოგახსენებთ მოგზენებისათვის მამბიძინა ჩვენ ცოტა ხანში გვექნება საუბარი უკვე სხვა სტუმართან წმინდა ილია მართალზე და ბუნებრივია წმინდა ილია მართალის და მისი მეუღლის ოლგა სიყვარულის ისტორია ყველა მე საქართველოსი ალბათ სანიმუშო ცოლქმრობა სანიმუშო სიყვარული და ძალიან ლოგიკურია რომ სწორედ ახალ თქვენთან გვინა ვისაუბროთ ოჯახურ ძალადობაზე. აი ეს ამ საუბრის ალბათ მთავარი მიზეზი რის გამოც გვიწევს საუბარი, ბოლო პერიოდში ეს გახშირებული მოვლენებია, ძალიან აქტუალურად გაშუქება ხდება ამის და მინდა კითხო თავდაპირველად აი თქვენი შეფასება. საერთოდ ასევე მინდა კითხო ბუნებრივია რომ როგორ თვლი თქვენ თქვენ მოძღვარებ ძანდებით არერთი ადამიანის ცხოვრება იცეთ ბუნებრივია მოგისმენიათ მათი გასაჭირი. ეს ეხლა დავშვათ აქტუალური და ხდებოდა ყოველთვის, თუ მეტად მიეცა ყურა დღება და საერთოდ რაში ხედავთ აი ამ პრობლემას, რატომ მოდით ეს ძალადობა? საერთო ძალადობა ნორმა არ გახლავთ, ეს ცნობილი, ეს არის ნორმისაგან გადახრა და მე ვერ დავეთანხმები იმას, თითქოს და ეხლა უფრო მეტია ძალადობა ვიდრე ადრეულ წლებში ან ადრეულ საუკუნეებში იყო. ეს ასე არ გახლავთ. პრო თანამედროვე ტექნიკური საშუალებები უფრო მეტად წარმოაჩენენ რაღაც დაფარულ პრობლემებს და ეს პრობლემები ყოველთვის იყო, მათ შორის ძალადობაც. და აპელირება იმაზე რომ ეხლა არის ეს განსაკუთრებულად და დაუშვათ ოჯახში ძალადობის თემა იქნება თუ სხვა რამ, ეს ყოველთვის იყო. ადრეულ საუკუნეებშიც ესე იგი ამას განაპირობებს მრავალი ფაქტორი. მთავარია ჩვენ ჩავწუდეთ არს თუ რა იწვევს ამ ძალადობას, რა არის ამისი ესე იგი რა პრევენციული ღონისძიებები შეიძლება მიიღოს ადამიანმა, რა როგორ უნდა ვებრძოლოთ ამას. საქმე რა შეგახლავთ, იცით რომ როდესაც ჩვენ ოჯახურ ძალადობაზე საუბრობთ, მაინც და მაინც აქცენტირებულია კაცის მიერ ქალის დაჩაგვრაზე და ძალადობაზე. მაგრამ გავიწყება რომ ის კაცის და ის ქალის ვინც ძალადობს შეიძლება ისეთ გარემოში გაიზარდა სადაც ნორმად იყო ქცეული დაუშვათ ისეთი თემა როგორიც არის აბორტი. ეს არის უსასტიკესი ძალადობა მოზარდის სულზე და ოჯახის წევრებზეც და ამაზე საზოგადოება ყუჭავს თვალს. ისმის კითხვა, როგორი გაიზდება ის ბავშვი, რომელზეც ფიქრობდნენ, რომ დედას უნდა მოეცილებინა იგი. იგი დადიოდა კონსულტაციებზე. ანუ ბავშვი ამას გზნობს დედის მუცელში მისი სული. რაოდენ სტრესულ მდგომარეობაშია, მე აღმოჩნდა, რომ ექიმი არ ურჩია ძალადობა, ანუ სულთა სამედიცინო მიზნით გადარჩა ეს ბავშვი და მის ქვეცნობიერში რაღაცა დაილეკა. ამაზე ფიქრობს საზოგადოება, ან დაუშვათ იზრდებიან ბავშვები და ბავშვებისთვის ცნობილი გახდა, რომ დედა მუცელი მოიშალა. ან თუნდაც ეს ცნობილი არ გახდა, ეს ოჯახი ერთიმთლიანი რამ არის, ერთიმთლიანი ორგანიზმი და შეიძლება მაგალითს მოეყვანს სხვას, ერთ-ერთმა მეუღლემ არ იცოდეს, რომ მეორე მეუღლე ღალატობს, მაგრამ ეს მათ ურთიერთობებზე აისახება. ასე რომ როდესაც ჩვენ ძალადობის ფორმებს განვიხილავთ, არ იქნება სწორი თუ მხოლოდ მამაკაცის დედაკაცის ძალადობას ესე იგი შევეხებით. ეს არის ძალადობის თან არამხოლოდ ფიზიკურ ფორმას, არამედ ფსიქოლოგიურსაც. იმიტომ რომ ხშირად ადამიანები ხდებიან ოჯახში ბავშვები განსაკუთრებულად ფსიქიური ძალადობის ხვერპლი და არა მარტო ოჯახში, საზოგადოებაშიც. მე ერთ მწვავე საკითხს მინდა შევეხო. დარწმუნებული ვარ და დღესაც ვიტყვი, რომ 17 მაისის მოვლენები საზოგადოების მიმერ არაადეკვატურად იქნა ახსნილი. ვსვავ კითხვას, ვინმემ გამოიკვლია იმ ფსიქოლოგიური ძალადობის შედეგები, რაც 17 მაის 51 და პირველი სკოლის მოწაფეებზე განხორციელდა. ამაზე საზოგადოება თვალი დახუჭა, ისევე როგორც უსასტიკეს ოჯახურ ძალადობაზე, აბორტის თემაზე ხუჭავს თვალს, ეს ჩვეულებრივი ამბავია. ესე იგი, სანამ ჩვენ ასე იგი ოჯახის თემას, ოჯახის საკრალურ გარემოს მთლიანობაში, ერთიანობაში არ გამიხილავთ, წარმოუდგენელია ამ პრობლემის დაძლევა. იმიტომ რომ წარმოედგინეთ თქვენ აი ერთთვის წინ და ახლობე თუ ეს საშინელი მკვლელობა მოხდა, მე მგონი მთელი საქართველო შეიძლება, მათ შორის ჩემთვისაც მიუღებელი ფაქტია, რაც არ უნდა ყოფილიყო მიზეზი, ქმარმა ცოლი არ უნდა მოკლას, გასაგებია. მაგრამ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რამ განაპირობა მათ ხო ერთმანეთი უყვარდათ. საქმე რა შეიძლება, რომ აი ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ იქ სადაც არ ლოცულობენ ოჯახში
ძალადობა მეტია უფალი ბრძანებს ერთგან თორი და სამი ჩემი სახელით შეიკრიბებო მე მათ შორის ვარო და თუ უფლის სახელით არ შეიკრიბებიან მათ შორის ვინ არის რა თქმა უნდა ეშმაკი ანუ თუ ოჯახში არ არის ეს იგი ქრისტიანული ურთიერთ მიმართება არ არის ლოცვა არ არის ურთიერთ პატივცემა მაგალითად ჩვენ ვიცით ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული ბრძანებს ქმართა გიყვარდეთ ცოლნე თქვენი ვითარცა ქრისტემან შეიყვარ ეკლესია ესე იგი ამ სარწმუნოებით იზრდება ამ რწმენით იზრდება ბავშვი რა თქმა უნდა ბავშვებს უნდა ვასწავლოთ ესე იგი კანონები კონსტიტუცია და ამავდროულად მაგრამ სულიერი აღზრდისთვის კონსტიტუცია არ გამოდგება ესე იგი კანონს რა თქმა უნდა აქვს შემაკავებელი ძალა მაგრამ ის რაც ბავშვს ზნეობრივი კუთხით თუ სულიერი კუთხით ჩაედო ამაზე უფრო ძლიერი შემაკავებელი მომენტი არ არსებობს მე ღრმად ვარ დარწმუნებული არაერთი წესიერი ოჯახი ცხოვრობს უცხოვრია კიდეს და მათ საერთოდ არ ცოდნიათ კანონები მე კი არ ვლაპარაკო კანონების ცოდნა არის საჭირო მაგრამ ოჯახის აზრდა არაძლევ დამპირებას საშუალებას რომ ეძალა და ან ცოლზე ან ცოლს ეძალა და ბავშვებზე ან ასეთი გარემო შექმნილიყო აი როგორი ესე იგი როგორ ასწავლის ეკლესია პეტრე მოციქული ბრძანებს რო ქმარნი ეგრეთვე მსგავსად თანამ იყვენით შენდობით ვითარცა უძლურესად ჭურჭელსაო რათა არა დაბრკოლდნენ ანუ მანდილოსნებზე ლაპარაკი რათა დაბრკოლდნენ ლოცვასა თქვენსაო ანუ მანდილოსანს უნდა მოეპყრა როგორც უძლურ ჭურჭელს უძლურეს ჭურჭელს ძალიან ფაქისად რათა თქვენდა მომართ ლოცვაში არა დაბრკოლდნენო რა ლოცვაში დაბრკოლებაზე ლაპარაკი როდესაც ოჯახებში არც დილის არც აღამოს ლოცვები არ ეკითხება როდესაც ესე იგი ბავშვები არ იზრდებიან მათ ესე იგი წამსით იმ წამსით რასაც ქრისტიანული წამსი ქვია იქ სინანული თავმდაბლობა და სამართლიანობით არის დებენ და მის ნაცვლად დღეს ვხედავთ ახალგაზრდები ამპარტავნებით გამოირჩევიან განკითხვით გამოირჩევიან ესე იგი სამწუხაროა ის მოვლენა რომ ხშირად არაერთი არასამთავრობო სხვას უთითებს თომილებას და თვითონ თითი-თითი ზე არ დაუკარებია არაფრის გამკეთებელი არ არის გარდა იმისა რომ მიუთითო სხვას ამ დროს იმის მიათედიც კი არაა გაკეთებული რისი გაკეთებაც მასევალება და მხოლოდ რაღაც აბედას ოკოსავით არის მიმული ხეზე და საზრდოობს რაღაც მოვლენით მე ესე იგი ვისურვებდი რომ სხვადასხვა ტელევიზიები ყველა არა მაგრამ გარკვეული რაღაც ეფექტებზე და ემოციებზე არ იყვნენ ესე იგი არაფერი არ აქვთ შემოქმედებითი რამ პროგრამა და უცბად რაღაცა მოხდა მკვლელობა და აზვირთდა ეს ყველაფერი რომელიღაც ერთ-ერთი მინისტრი გადადგა და აზვირთა კი მაგრამ სად არის შემოქმედებითი მიმართება ტელევიზია მარტო რაღაც მასე არ უნდა იყოს დამოკიდებული და უფრო მეცაც ვეტყვი ძალადობას ძალიან ხშირ შემთხვევაში არაერთი ტელე გადაცემა აპროვოცირებს და ეს ტელეფილმებსაც ეხება ეს ეხება იმ ძალადობას რომელიც სიტყვიერად ჟღერს ისეთ სიტყვებში სადაა გინებით სიტყვებში ეს ძალადობის ერთ-ერთი ფორმა მოზარდზე იმიტომ რომ მოზარდი ისმენს საერთ ეთერში ესე იგი საოცარ სიტყვებს გინებას ზღვაობას და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასე რომ ჩვენ თუ სურს კომპლექსურად მიუდგეთ ამას მარტო სოციოლოგების დასკვნა არ გამოდგება აუცილებელია ფსიქოლოგების ჩართვა აუცილებელია სულიერი მოძღვრების ჩართვა ადამიანი მოძალადედ არ იბადება იგი ყალიბდება ასეთნაირად და რა უწყობს ამას ხელს ასე რომ საზოგადოება უნდა დაფიქრდეს ამაზე თითოეული დედა უნდა ფიქრობდეს იმაზე რომ თუ ის ფიქრობს რომ 5 6 7 აბორტი და ამჟამად უნდა ერთი ეს ნორმა ოჯახში იქ აუცილებლად რაღაც ელემენტები იქნება ძალადობის და იმ პიროვნებას რომელიც იქ ბავშვის სახით იზრდება აუცილებლად ადრე თუ ქვიან ქრისტიანობერად ეს ამოუტივტივდება მით უმეტეს თუ შემაკავებელი რამ როგორც ზნეობის სახით დღეს ნიველირება ხდება ყველაფრის დღეს ესე იგი ზნეობის უბერებელ კანონებს ებრძვიან დღეს ის რაც ნორმა არ არის ნორმად ისახავენ მე ესეთ შეკითხვას დავუსვამ ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციას სწორად გვესმის კი ჩვენ თუცაც ერთმანეთთან საუბრობ ერთი და იგივე სიტყვების მნიშვნელობა განა ოჯახი ერთნაირად ესმის ყველა სოციალურ შრეს ან სხვადასხვა ესე იგი ცნობიერების ადამიანებს ოჯახია ბოდიში მომიხდია საზოგადოებისთვის ტელემაყურებლებისთვის იქ სადაც ერსქესიანები ქორწინდებიან და ამას არაერთი სახელმწიფო ესეც ოჯახია და ისიც ოჯახია ანუ
იქ ერთნაირად გვესმის სიყვარულის ნება, მაგალითად girlfriend-ის და boyfriend-ის სიყვარული იგივეა, რაც ჯვარდაწერილი მოყვარული ცოლ-ქმარის ურთიერთობა, ასე აღხსნათ ჩვენ ბავშვებს, რომ მათ შორის ტოლობის ნიშანია, რა თქმა უნდა, არავინ ესე იგი არ უშლის პიროვნებას. სოდომური ცოდვა ეს ბიბლიაშია ცნობილი და 21 საუკუნის ბჭყალებში მონაპოვარი არ გახო, ეს ყოველთვის იყო ცნობილი, მაგრამ მისი პროპაგანდა ყოველ დაუშვებელია. ამაზე საუბრობს უწმინდესი და უინტერესო, რაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ამაზე საუბრობს ეკლესია, ამაზე საუბრობენ მოძღვრები, ამის პროპაგანდაა დაუშვებელი, თორე ცოდვას ვის დაუშლის? ეკლესია თავისუფალია, თუ უნდა აკეთებს ბუნებრივია. ესე იგი, მაგალითად მოძღვარს ვინ აიძულებს იმარხულოს არც ესე იგი სამოქალაქო კოდექსი, არც სისხლის სამართლის კოდექსი და შემდეგ. შინაგანი მოთხოვნილება უნდა იყოს. ეს არის სულიერი ცნების გზა. და ჩვენ ეკლესია კი არ ზღუდავს ადამიანის, კი არ აიძულებს რომ იმარხულოს, მას თუ სურს, ისე როგორც მაგალითად ბანკში უნდა მივიდეს ადამიანი და მან უნდა გაიოს ტესტირება. კერავინ აიძულებს მას კიდე თორე ინგლისური იცოდეს ან სხვა ენა, ან რაღაც მათემატიკური განათლება კონდეს მინიმუმი, ტესტი შეავსოს, თუ კიდე ნუშეავსებს, მაგრამ მაშინ ის საწადელს ვერ მიახსენს, ცოტა ასევია. ეძიებდით პირველად სასფელს აღმრთისა და სიმართლის ამისა. აი აქედან გამომდინარე ლოცვა და მარხვა საჭირო. ჩვენ არ გვესმის ერთნაირად ასე იგი სიცოცხლის აზრისი რაში მდგომარეობა. ეს რო გვესმოდეს, მაშინ საზოგადოება ხმას ამოიღებდა იმ ყვლელობის უმძიმეს ფორმაზე, რომელიც დედის ასე იგი წიაღში ხდება, დედის საშოში ხდება. мама ბიძინა, и როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ და ამ საკითხზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ სტუდიაშიც, ყოველთვის გვახსენდება ერთი ძალიან არასასიამოვნო მომენტი, როდესაც ეკლესიას ადანაშაულებენ ასეთ საკითხზე, ახსენდებათ ფრაზა: ქალი უნდა იყოს მამაკაცის მორჩილი. ეს ფრაზა ხშირ შემთხვევაში არასწორად არის გაგებული იმათი მხრიდან, ვისაც არ უნდა ამ ფრაზის გაგება და აი პირადად მე მქონდა ფსიქოლოგთან წინაკვირაში საუბარი და მან თქვა ეს არამარტო სასულიერო პირების და მორწმუნე ძალიან ესეთი ეკლესიური მორწმუნე ადამიანების მოსაზრება, მანაც თქვა ფსიქოლოგების აზრიც არის, რომ თქვა ეს არის აბსოლუტად უცოდინრობა ეკლესიის, თუ რას გვიქადაგებს ეკლესია. აი როგორ ფიქრობთ, რას ეტყვით იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ეკლესია ქადაგებს, რომ ქალი უნდა დაემონოს, ასე ვთქვათ, მამაკაცს ოჯახში? მონა და მორჩილობა სხვადასხვა, ჯერ ამ იე, ესე იგი, კლავ იმ სიტყვაში გადავედით, სადაც ჩვენ განსხვავებულ ესე იგი განმარტებებს ვაძლევთ, თუნდაც სიყვარულს, თუნდაც მორჩილებას, თუნდაც პასუხისგებლობას. მაგალითად, აბა გავიხსენოთ, როგორ აქტიურად საუბრობენ ადამიანთა უფლებებზე და სიტყვას არ ზრავენ ადამიანთა მოვალეობებზე და პასუხისგებლობებზე. რა საოცარი რამეა, ცით? ესე იგი, თითქოს და ჩვენ გვაქვს რაღაცის უფლება, მაგრამ იქვე იმ უფლებას არ ერთვის მოვალეობა და პასუხისგებლობა? როდესაც ეკლესიას ახლა კი არ ესვრიან კენჭს, ეს დიდი ხანია ნასრული და თუნდაც იქიდან ჩანს რამდენი ერეტიკული სწავლება წამოვიდა და როგორ მოხდა ესე იგი ქრისტე, ესე იგი სხვადასხვა მიმდინარეობების, თუნდაც ქრისტიანობაში, და ეს თავისთავად უსწრებს, რომ დიდი განსხვავებებია რაღაც ძირეულ ფუნდამენტალურ ცნებებში. ხა მათთვის გასაგებენაზე ვიტყვი, როდესაც ჩვენ სიყვარული სხვადასხვანაირად გვესმის და ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ girlfriend-ის და boyfriend-ის სიყვარული და ესე იგი, აი თუნდაც წმინდა ელია მართლის და ბაბატონ ოღა სიყვარულს შორის ტოლობა არაფრით არ შეიძლება დაიდოს და ყველაფერს სიყვარული არ შეიძლება ეწოდოს. ისევე როგორც მაგალითად სიცოცხლის საზრისი, რომ მათ არ მიაჩნიათ, რომ მუცელში არსებული ناقობი ცოცხალია, რომ ის ემბრიონი ისევ ადამი, ისევ კი ადამიანია და მას სულია და სიცოცხლეთ არ მიაჩნიათ, რა თქმა უნდა გაუჭირდებათ აი ბარიერის აღება, რასაც მორჩილება ქვია. როდესაც კაცისა და მანდილოსნის ურთიერთ მიმართებაზეა ლაპარაკი და კაცის უპირატესობა მხოლოდ ერთ საკითხში წარმოჩინდება, არა იმაში, რომ იგი ფიზიკურად ძლიერია, არა იმაში, რომ ესე იგი იგი რაღაც ინტელექტუალურად მეტია, აი რას ბრძანებს გალატელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული: არ არს რჩევა მამაკაცისა, არცა დედაკაცისა, რამე თუ თქვენ ყოველნი ერთ ხართ ქრისტე იესოს მიერ. განსხვავებარი მხოლოდ პასუხისმგებლობაში. ეკლესია ასწავლის, რომ ქმარს, კაცს უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს ღვთის წინაშე,
ვიდრე ვანდელოსას. ამიტომაც მე წაგიკითხეთ, რომ ქმართა გიყვარდეთ სულნეთვის იმისთვისაც, ქრისტემან შეიყვარა ეკლესია და თავი თვისი მისა მისთვის, თავი უნდა დადოს. აი ესეთ მიმართებაზე ლაპარაკი, მაგრამ აქვე გავიხსენებ იმაც საყურადღებო, ყურასხენ და არა ესმით. Talaschen da vera khedave. Ke magra ra aresmit sulieri mnishneloba. Ais ghirebuleba rat tsavikitkhet. Eklesia ro bzanebs o arar chevoi mamakatsis da dedakats es aresmit. Anu taviant interpretatsia saketeben. Isini fikroben rom eklesia ase asavlis. Eklesia ase arasavlis. Da kider ertkhol gamemeoreb tu upiratisobaze alabaraki, ise akhlabaragia pasukhis gebloba. ის უფრო მეტი აქვს და ეს პასუხისგებლობა საერთოდ გამქრალია საზოგადოებაში მარტო უფლებებზეა ლაპარაკი კიდევ ერთხელ ვამბობ როდესაც ჩვენ ბავშვებს განსაკუთრებით მოზარდებს ვასწავლით უფლებებს იქვე მათი მოვალეობები მათი ვალდებულებები პასუხისგებლობაზეც უნდა ვესაუბროთ და ვასწავლოთ და მომბიძინა ჩვენი დრო თქმის ეწურება შესაძლოა ჩვენ გვისმენდეს ისეთი ადამიანები ისეთი ოჯახის წევრები ბავშვებს რაც ხდება ძალადობა ისევ აქტუალური და როგორც მოძღარი ბუნებრივი ამ შემთხვევაში ჩვენი ეთერიდან ყოველთვის დიდი ნუგეშია ხოლმე და აი დავშოთ თუ არის აი როგორ ვურჩევდით რას რჩევას მისცემდით სადაც შესაძლოა ხდებოდეს თქვის ძალადობა და ვიდრე ფატალურ შედეგამდე მეუნე როგორ აღმოფხრა როგორ დარეგულირდეს ეს სიტუაცია საკითხი ძალზე რთულია, ჩვენ ვერავის ვერ ვაიძულებთ რამე გააკეთოს, მაგრამ თითოეულ ადამიანს უნდა კონდეს სინანული, თანდაბლობა. ცით არაერთი ქრისტიანი ოჯახი ვიცი, სადაც მამაკაცი მიდის მადილოსანთან და ეუბნება, შენდობას თქო დღეს გული გატკინე, ჩემო ძვირფასო, ასე არ უნდა მოქცეულიყავი. აი გუშინ დავაგვიანე და ვერ წაგიყვანე შექპირდი. აი ეს ამთლიანებს ოჯახს. რა თქმა უნდა. როდესაც ადამიანს თავი გონია მართალი, თუნდაც იმ მომენტში იგი მართალი არ იყოს, როგორც უგზურეს ჭურჭელთან მამაკაცი უნდა მივიდეს და ყველაფერი გააკეთოს, რომ მათ შორის დამამკოლებელი არ უნდა იყოს. თუმცა ერთმანეთს ვამბობ, ერთობა უფლის გარეშე არ შენარჩუნდება. თუ 2 და 3 ორ გითხარით ეს ეპისოდი წარმოება, ჩემი სახელით შეიძლება. აქ ლაპარაკე მე რო წავიკითხე, უგზურეს ჭურჭელს მოიყარითო და შედეგი რა არის? შენ დამომართ ლოცვაში არ დაბრკოლდესო. ესე იგი თუ ცოლი არ ლოცულობს ქმარზე და ქმარი არ ლოცულობს ცოლზე, რა ურთიერთობებზეა ლაპარაკი? ესე იგი მე ხშირად მიფიქრია, რომ აი დაუშვათ ერთი პიროვნება დადის ტაძარში მამაკაციან მადილოსანი და ხედავ რომ მეორე ნახევარი ძალიან შორს არის ეკლესიურობისაგან და ხშირად მიფიქრია რომ აი ეს ერთობა არ ექნება და არის კიდე ამსარებაში წარმოჩენილი ეს თემა რომ ის მარხულობს ეს არ მახლობს კიდე ერთხელ ვამბობ ყველას აქვს თავისი უფლება მაგრამ არ უნდა დაგვაიწყლეს უმთავრესი ეძიებდით პირველად სასწაულო საღმრთისას. აი ჩვენ ესე იგი ხშირად თანამედროვე საზოგადოებაში ვხვდებით, რომ ღირებული თვა სისტემის ჩამოშლა საკად ადგილი. იკარგება სტუმრა მასპინძლობის საკითხი, იკარგება დედმამის პატივისცემის საკითხი და მრავალი მრავალი სხვა. ყველაფერს დღეს ვერ ვიტყვით, მაგრამ რაღაც აქცენტებზე გავამახვილეთ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამო, საინტერესო საუბრისთვის. თემა მართლაც ძალიან დიდია და აღვნიშნე არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და ალბათ მომავალშიც მოგვიწევს. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ პირველი ბრძანდებით მამა ბიძინა, ვინც ოჯახური ძალადობის თემაზე საუბარი, აი აბორტის საკითხით დაიწყო. უღრმესი მადლობა და ჩვენ შევახსენებთ ტელემაყურებელს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია საუბრობდა ოჯახური ძალადობის პრობლემის